და ის დიდი ღვაწლი, რომელიც მოიღვაწა მისმა უწმინდესობამ და უნეტარესობამ და ჩვენ დაგვიტოვა. აი მრავალი ქვეყნიდან წერენ სამძებრის წერილებში და აღნიშნავენ აი მის მამობრივ ამ საოცარ თვისებას, რომელიც ვრცელდებოდა არა მხოლოდ საქართველოზე, არამედ მთელ მსოფლიო მართლმადიდებელ საქრისტიანოზე. ამიტომ ეს დანაკარგი არ არის მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ მთელი მსოფლიოს საქრისტიანოსთვის. და მე მინდა მოგისამძიმროთ დღეს ყველას მისი უწმინდესობის გარდაცვალების გამო. საოცარი ქონდა მას თვისება, მისი ეს სიყვარული მამობრივი მასშტაბი და ფიქრი და ლოცვა ეფინებოდა როგორც მთელ საქართველოს, ისევე თითოეულ ადამიანს, რომელსაც ოდესმე ჰქონია შეხება მასთან. და საოცარი მადლი ქონდა, რომ აი ამ ადამიანებში ახდენდა დიდ ფერიცვალებას და ცხოვრება ჩვენი, ვისაც ქონია მასთან შეხება, უკეთესობისკენ იცვლებოდა. და არ არის შემთხვევითი, რომ მან ღვთივ განისვენა სწორედ დიდი მარხვის ჯვრის თაყვანისცემის კვირაში, როდესაც ეკლესია თაყვანს სცემს თავგანწირული სიყვარულის ამ უმთავრეს ნიშანს და სიმბოლოს, პატიოსან ცხოველსყოფელ ჯვარს. და არის აი ჩვენი წმინდა სინოდის მიმართვაში იყო აღნიშნული, რომ ეს არის მინიშნება იმისი, რომ მისი უწმინდესობის ღვაწლი იყო ჭეშმარიტად მოწამებრივი. ასევე მინდა დავამატო მე, რომ როგორც უკვე გაიგეთ, დასაფლავება მისი მოხდება კვირას, როდესაც ეკლესია აღნიშნავს იოანე კიბის აღწერლის ხსენებას და მოძღვრავს ჩვენ სულიერი კიბის შესახებ, რომელიც სათნოებათა გზით მიმყვანებელია განხრთობისკენ და სულის ხონებისკენ. და შეიძლება ითქვას, რომ ეს არ არის შემთხვევითი, რომ ის უწმინდესობაში და უნეტარესობაში ეს იყო შერწყმული, მოწამებრივი გზა